თანამდებობაზე ყოფნის პერიოდში ირაკლი ღარიბაშვილი ფარულად და შენიღბულად აქტიურად ახორციელებდა სხვადასხვა ტიპის ბიზნეს საქმიანობას. სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებისა და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე, რასაც თან ახლდა განსაკუთრებით დიდი ოდენობით შემოსავლის მიღება, დაკავებულია საქართველოს თავდაცვის ყოფილი მინისტრი ჯუანშერ ბურჭულაძე. განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე დაკავებული იქნა გრიგოლ ლილუაშვილთან დაკავშირებული პირი ანდრია ლილუაშვილი. განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე დაკავებული იქნა გრიგოლ ლილუაშვილთან დაკავშირებული პირი კობა ხუნდაძე. სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტზე საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის ყოფილი მოადგილე კობა გაბუნია დააკავეს. ყალბი აქტების საფუძველზე საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილის მეშვეობით ადგილზე არ მყოფ საერთაშორისო ექსპერტს თითქოს და გაწეული მომსახურებისთვის მაინც ჩაერიცხა ანაზღაურება 1,172,529 ლარის ოდენობით. პირადი და საცხოვრებელი სახლების ჩხრეკები ჩატარდა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის ყოფილ მინისტრ ირაკლი ქარცელაძესთან. ასე დაიწყო რეჟიმმა კორუფციის წინააღმდეგ მოჩვენებითი ბრძოლა. ხმაურიანი ბრიფინგებით, ყოფილი მინისტრების დაკავებებით, ზოგის მხოლოდ სახლების ჩხრეკებით, ცნობილი გვარების კონკრეტულ კორუფციულ საქმეებთან ხსენებით და მერე დავიწყებით, ისევ ბრიფინგებით და ისევ ჩხრეკებით. ამ რეჟიმში ოლიგარქის საგამოძიებო უწყებებმა რამდენიმე თვე გვაცხოვრეს. ტელევიზორიდან გვიმტკიცეს, რომ ელიტური კორუფციის შესახებ მმართველობის მე-13 წელს გაიგეს და მას აქტიური ბრძოლა გამოუცხადეს. თუმცა ჩნდება კითხვა, გამოძიებები, რომლებიც რეჟიმმა ბოლო პერიოდში ყოფილი თანაგუნდელების წინააღმდეგ დაიწყო, არის თუ არა რეალურად ელიტური კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა. იმას ნახავთ თუ ვის წინააღმდეგ არის ეს გამოძიებები, უკვე ყველაფერი აშკარა ხდება, რომ აქ საუბარი არის ქართული ოცნების შიდა გარჩევებზე და არანაირად კორუფციაზე. ოლიგარქის ოცნების შიდაკლანური გარჩევების გამო კობახიძის კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა მხოლოდ ირაკლი ღარიბაშვილსა და გრიგოლ ლილუაშვილის ახლო გარემოცვას შეეხო. თავიდანვე ჩანდა, რომ ხმაურიანი გამოძიებების მიზანი არა ნებადართული კორუფციის აღკვეთა, არამედ ერთდროს ივანიშვილის რჩეულების მოღალატებად გამოცხადება იყო. წლების განმავლობაში გამოძიება ამაზე დუმდა, ყველამ იცოდა, რომ ეს ადამიანები იყვნენ კორუმპირებულები. მმართველი პარტია მათ უფლებას აძლევდა, რომ მოეპარათ მილიონები. არ გააჩერეს ეს პროცესი, ხო ხდებით? და მხოლოდ მაშინ დაიწყეს რეაგირება, როცა რაღაცა შიდა ჯერჯერობით ამოუწმობი მიზეზით მოხდა შიდა დაპირისპირება, ხო? ამიტომ აი ამ ფაქტორების ერთობლიობა ძალიან აშკარას ხდის იმას, რაც ხდება რეალურად, რომ ხო რაღაცა ტიპის ანგარიშტორებაა, ხო? შურისძიების შედეგია, რომ ოლიგარქის ორგზის პრემიერი და შინაგან საქმეთა და თავდაცვის ყოფილი მინისტრი ღარიბაშვილი ახლა გირაოს ქვეშ მყოფი ბრალდებულია. ყოფილ უმაღლეს პოლიტიკური თანამდებობის პირს უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციას ედავებიან. მისი საქმის არსებითი განხილვა 16 დეკემბერს უნდა დაწყებულიყო, თუმცა პროკურატურის მოთხოვნით 2 თვით გადაიდო. გამოძიების აბსურდულობა, რომ კარგად გაიგოთ, გეტყვით, რომ პროკურატურა დამატებით დროს მტკიცებულებების მოსაპოვებლად ითხოვს საქმეზე, სადაც წარდგენილ ბრალს თავად ბრალდებული ღარიბაშვილიც ეთანხმება და წესით სადავოც აღარაფერი რჩება. მაგალითად, ირაკლი ღარიბაშვილს თანამდებობაზე ყოფნის დროს აკრძალული სამეწარმეო საქმიანობას ედავებიან. ეს რას ნიშნავს, რომ თანამდებობის პირებს აკრძალებათ ბიზნესმენობა. ამ დარღვევას ადგილი აქვს თითქმის ყველა თანამდებობის პირის შემთხვევაში. მხოლოდ პარლამენტი რო აიღოთ, იქ დაახლოებით 30-მდე მილიონერი ბიზნესმენია, რომლებიც მრავალი გამოძიება დაგროვდა, რომ ისინი დღემდე არიან ჩართული ბიზნესის მართვაში, რაც კანონით აკრძალულია. თუ მართლა კორუფციასთან ბრძოლა არის, მაშინ ამ ადამიანებს ბიზნესთან უნდა დაინტერესებული იყო გამოძიება, ეს არ ხდება. არ ხდება იმიტომ, რომ ქართული ოცნების მოჩვენებითი ბრძოლა კორუფციის წინააღმდეგ მხოლოდ მათ ეხებათ, ვისაც ოლიგარქი განაწყენებულია. ან იმ ადამიანების ახლო გარემოცვის წევრები არიან, ვისი დასჯას კობახიძის კლანს სურს. ასე მოხდა ჯუანშერ ბურჭულაძისა და რომეო მიქაუტაძის შემთხვევაში. ოცნების ყოფილი ჩინოვნიკების შესაძლო გადაცდომებზე მედია და არასამთავრობო ორგანიზაციები წლების განმავლობაში საუბრობდნენ. თუმცა განსარჯელი სკამზე ორივე მხოლოდ მაშინ აღმოჩნდა, როცა ივანიშვილის ახალმა პრემიერმა ყოფილებზე შურისძიება დაიწყო.
უკანონო შემოსავლის ლეგალიზებაში ბრალდებული მიქაუტაძის სასამართლო გამოძიება თითქმის ბოლოსკენაა. ჯუან შერბურჭულაძის საქმის არსებითი განხილვა კი იანვარში დაიწყება. დანაშაულს არც ერთი აღიარებს, თუმცა არც პოლიტიკური ნიშნით, უფრო სწორად, ღარიბაშვილთან ახლობლობის გამო დევნაზე საუბრობენ. არ შეიძლება მიუღებლად ჩავთვალოთ დოკუმენტი, რომელიც წარმოადგენს ჩემი ფინანსური მონაცემების დასაბუთებას. ეს იგივეა, ძირითადი არგუმენტი მოусპო ბრალდებულს, როდესაც ბრალდება მინიმუმ ერთი თვე მოანდომა იმას, რომ ეანგარიშა რას მედავებოდა. ძირითადი ბრალი რაც მაქვს წარდგენილი და ამის დასაბუთება რომ არ წარმოვადგინო, ყველანაირ სამართალს ცდება. ქართული ოცნების სასამართლოში რამის დამტკიცება რომ გაუჭირდებათ წესით ბურჭულაძეს და დანარჩენებიც უკვე მიხვდნენ. ეს საქმეები კი მოქმედი ჩინოვნიკებისთვის გამაფრთხილებელი გზავნილი უნდა იყოს, რადგან დღესაც ქართული ოცნების წევრებთან დაკავშირებული არაერთი საეჭვო საქმეა, რომლებზეც ნებართვის შემთხვევაში სამართლებრივი დევნის დაწყებაა შესაძლებელი. მაგალითად, თუნდაც ახალი კულტურის მინისტრი, რომელიც იმ კომპანიაში, რომელშიც მანამდე მუშაობდა, კულტურის მინისტრი მომდე მუშაობდა, ხა იმ კომპანიას აძლევენ მილიონიან ტენდერებს. ამიტომ ასეთი იგივე სქემა, ანუ რაც ბურჭულაძეს ედავებიან, აქვთ ასევე ძალიან ბევრ სხვა მოქმედ თანამდებობის პირს. გამოძიება ამაცეც დუმს დღემდე. ბოლო წლებში რამდენიმე ძალიან კარგი გამოძიება იყო, სადაც ნახა, რომ ფესების მშენებლობის ნებართვები ძირითადად მიღებული აქვს, მაგალითად, დავით სონღულაშვილის მინისტრის გარემოცვას, ასევე მაგალითად ბიზნე ივანიშვილის, ესე იგი, თან დაახლოებულ პირებს. დაუსაბუთებელი ქონების დაგროვება, მაგალითად, ასევე ეხებოდა ვახტანგ კომელაურს, რომელიც ასევე აღარ არის მინისტრი. ხო, იქ რამდენიმე გამოძიება იყო, სადაც ნახეთ ეს ბინები, ძირადღირებული მანქანები, გაფორმებული მის დაცვის წევრებზე, მის სიძეზე. გამოძიება ამით არ ინტერესდება საერთოდ. გამოძიება რომ ობიექტური იყოს, ალბათ ასეთი საქმეებით აუცილებლად დაინტერესდებოდა. ობიექტურად გაარკვევდა, როგორ დააგროვეს დიდძალი ქონება ჩინოვნიკებმა, რომლებსაც თანამდებობაზე დანიშნვამდე უმნიშვნელო დეკლარაცია ჰქონდათ. მაგრამ არა, ქართული ოცნების მიზანი ახლა გამოცდილი კორუმპირებულების გაწევა და ადგილის გათავისუფლებაა. სადამსჯელო ოპერაციის შტაბ-ეჭილებას ტოვებს გრიგოლ ლილუაშვილის წინააღმდეგ მოქმედებებიც. სუსის ყოფილ უფროს ვერ ეხებიან, თუმცა ივნისის შემდეგ სამართლებრივი დევნა მისი უახლოესი გარემოცვის 7 წევრზე დაიწყეს. ლილუაშვილთან და მის მეჯვარე ირაკლი ქარსელაძესთან საგამოძიებო უწყებები მხოლოდ სახლების შხრეკით შემოიფარგლნენ. ინფრასტრუქტურის ყოფილი მინისტრის საცხოვრებელში ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლები 30 ოქტომბერს შევიდნენ, თუმცა დღემდე არ უთქვამთ რა ამოიღეს. ასევე არ ვიცით თავად ყოფილი მინისტრი გამოკითხეს თუ არა რომელიმე სისხლის სამართლის საქმეზე. არა და ყველა გამოძიებაში, რომლის ფიგურანტებიც ინფრასტრუქტურის სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსნები არიან, წესით ყოფილი მინისტრის პასუხისმგებლობაც უნდა გამოკვეთილიყო. ხმაურიანი ბრიფინგების შემდეგ აღარაფერი უთქვამთ საბავშვო ბაღებისა და სკოლების მშენებლობის საქმეზე. გამოძიება აქ ინფრასტრუქტურის მინისტრის ყოფილი მოადგილის კობა გაბუნიას პასუხისგებაში მიცემით დასრულდა. მანამდე დააკავეს და გირაოთი გაათავისუფლეს მუნიციპალური განვითარების ფონდის ყოფილი დირექტორი. დღემდე პატიმრობაში არიან ლაგი კაპიტალის ხელმძღვანელები. საგამოძიებო უწყებებს სურთ დაგვაჯერონ, რომ გაბუნიამ, რომელიც ქარსელაძის მოადგილე იყო, ერთპიროვნული გადაწყვეტილებით ჩაურიცხა მილიონები კონტრაქტორს, რომელმაც ბაღები და სკოლები არ ააშენა. ბევრ კითხვას აჩენს სამტრედია გრიგოლეთის ხიდის საქმეც. პასუხისგებაში მიცემულია გზების დეპარტამენტის უფროსის ყოფილი მოადგილე და გამოძიების ფაბულით უხარისხო ხიდის მშენებელ და ზედამხედველ კომპანიას ყალბი დოკუმენტების საფუძველზე მილიონები ზემდგომებთან შეთანხმების გარეშე მისცა. რამდენიმე თვიანი ძებნის შემდეგ ბარსელონაში დააკავეს ლილუაშვილის ნათელმირონი ბიჭიკო პაიკიძე. დიდი ოდენობით თანხის დაუფლებაში ბრალდებულს პროკურატურის მოთხოვნით ინტერპოლით ეძებდნენ. ახლა საექსტრადიციო პროცედურები მიმდინარეობს. დააკავეს ჩვეულებრივად როგორც ძებნილი. დიახ, მაგრამ ესპანეთის სასამართლო მის მიმართ არ გამოიყენა ყველაზე მკაცრი აკუთრი ღონისძიება პატიმრობა. პროცედურები მიმდინარეობს, ეს ინფორმაცია მხოლოდ ჩვენთვის ცნობილი, დანარჩენი ოფიციალური ინფორმაცია არ გაგვაჩნია. თავარია ექსტრადიცია განხორციელდეს დროულად, რათა ეს ადამიანი ჩამოვიდეს საქართველოში. ყველა ამ პირის ჩადენილი დანაშაული საგამოძიებო უწყებებმა მხოლოდ მაშინ დაინახეს, როცა ივანიშვილ კობახიძემ სუსის ყოფილი უფროსის დასჯა გადაწყვიტეს. ალბათ თქვენს გაინტერესებთ, რატომ ვერ აკავებენ თავად გრიგოლ ლილუაშვილს. კონფიდენციალური წყაროები ამბობენ, რომ მიზეზი ის კომპრომატებია, რომელიც ლილუაშვილს აქვს. ალბათ ძნელი წარმოსადგენი არაა, რა ინფორმაციას შეიძლება ფლობდეს სუსის ყოფილი უფროსი, რომელსაც წლების განმავლობაში წვდომა ყველაზე საიდუმლო ფაილებზე ჰქონდა. ეს არის უდიდესი ბაზა
კომპრომატების, რომელსაც ფლობს დღეს ლილუაშვილი და დღეს ადგედა ლილუაშვილს ეჭიდაო, ხო? ბიძინა ივანიშვილს არა აქვს იმის გამბედაობა, რომ დღეს ლილუაშვილს დაუპირისპირდეს და აქედან გამომდინარე ჩვენ ვხედავთ, რომ მხოლოდ გარშემო დადის. ძალიან ბევრი ნიშანია იმის, რომ ქართული ოცნება კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის ეგიდით შერჩევით გამოძიებებს ატარებს. ბოლო წლებში არაერთი მაღალჩინოსნის მიმართ იყო დაგროვილი კორუფციული ბრალდებები. მაგალითად, მხოლოდ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს 300-მდე საქმეზე აქვს ნამუშევარი და ანგარიში მომზადებული, როგორ იპარავენ ოცნების ჩინოვნიკები ხალხის ფულს. თუმცა ამ გამოძიებებით პროკურატურა არ ინტერესდება. Აფეთქი 300-მდე შემთხვევიდან მხოლოდ რამდენიმე დაინტერესება, მხოლოდ ორი ყოფილი თანამდებობის პირი, რომელთაც ახლა უბრალოდ გაუფუჭდათ ურთიერთობა ბიძინა ივანიშვილთან, ხო ანუ ამას ვადევნებთ თვალს და ათობით და ასობით სხვა თანამდებობის პირი, მათ შორის მოქმედები, იგივე კორუფციაში ჩართულებზე გამოძიება თვალს ხუჭავს. კორუფციასთან აქ რეალურ ბრძოლაზე საერთოდ საუბარი არ არის, ხო? ამიტომ ეს ხაერზე ნათქვამი არ არის, ამას რომ ამბობთ, რეალური კორუფციასთან ბრძოლა იქნებოდა, რომ კანონის უზენაესობის პრინციპიდან გამომდინარე, ყველა ამ შემთხვევით დაინტერესებულიყო გამოძიება, ხო? და ეს არ ხდება. გამოძიების ინტერესი ერთი შეხედვით მაღალი იყო 700 მილიონის გათეთრების საქმეზე, თუმცა ოცნების პროკურატურამაც და პროპაგანდამაც ის ბრიფინგიდან მალევე დაივიწყა. 3 თვის წინ საგანგებოდ გვითხრეს, რომ თბილისში ერთ პატარა ვალუტის გადამცვლელ ჯიხურში ასეულობით მილიონი თეთრდებოდა. გადამცვლელი პუნქტი ამ დრომდე დაკეტილია, მისი მფლობელი კი პატიმრობაშია. თუმცა ამბობენ, რომ კახა კოტორაშვილი ოცნების პროკურატურამ ციხიდან გაათავისუფლა. სავალუტო ჯიხურთან ისიც გვითხრეს, რომ რამდენიმე კვირის წინ კოტორაშვილი სამსახურთანაც იყო მისული და თქვა, რომ ობიექტის გახსნის უფლებას ჯერ პროკურატურა არ აძლევს. ეს ინფორმაცია ჩვენ 700 მილიონის გათეთრებაში ბრალდებულის ადვოკატთან გადავამოწმეთ. ედიშერ ქარჩავამ კოტორაშვილის გათავისუფლება არ დაგვიდასტურა, თუმცა გითხრა, რომ პროკურატურამ წინასწარი გამოძიების ვადა კიდევ 2 თვით გაახანგრძლივა. ეს საქმეც იმ გამოძიებებშია, რომლის მიმართაც არაერთი კითხვა არსებობს. მაგალითად, პროკურატურას არ უთქვამს, ვის რუსულ ფულს ათეთრებდა კოტორაშვილი თამარ მეფის ქუჩაზე ჯიხურში. ამის თქმა რეჟიმის პროკურატურის ინტერესი როგორც ჩანს თავიდანვე არ იყო. 4 ოქტომბრის თვითმმართველობის არჩევნებამდე მათ ხმაურიანი ბრიფინგი უნდოდათ, რომელიც მოღალატეებად შერაცხულებზე დამატებით ეჭვებს გააჩენდა.